სალამ, მე ვარ დრანგა, ეს არის Bitanica Short, გადაცემა, სადაც კრიპტო სამყაროს მთავარ ამბებს მოკლედ და გასაგებად გიყვებით. დღევანდელ ეპიზოდში გაიგებთ ნორმაგამენდობების კრიპტოებზე, რატო გაიბუდა სიზი და სტეიბლკოინების ახლო მომავალზე. UFC-ს ყოფილმა მებრძოლმა ხაბიბ ნურმაგომედოვმა გადაწყვიტა მისი დარბაზების ქსელი Maverick Network-ის ბლოკჩეინზე გადაიყვანოს და ინვესტორებს საშუალება მისცეს ნაწილ-ნაწილ გახდნენ კომპანიის თანამფლობელები. პროექტს მხარს უჭერს Maverick Network-ი და Multibank Group. მაგალითად, შენც შეგიძლია მიიღოს წილი დარბაზის წლიური მოგებიდან, თუ რა თქმა უნდა შეიძენ ტოკენს. მოგლეთ 3 წლით დაღესტანის ბიზნეს სკოლაში და ეგ. Binance-ის დაფუძნებელი ჩან პენგ ჟაო, ანუ სიზი, ამზადებს სარჩელს სენატორ ელიზაბეთ ვორენის წინააღმდეგ. კალბატონმა ვორენმა იგზე ყოველგვარი პრუფების გარეშე დაწერა თითქოს სიზიმ დიდი რაოდენობით ფული გაატარა. სიზი მოითხოვა ბოდიში, წინააღმდეგ შემთხვევაში დაემუქრა სასამართლოდ. ფაქტების მიხედვით ის დამნაშავე იყო მხოლოდ რეგულაციების დარღვევაში და არა ფულის გათხრებაში. მოკლედ მორიგი Twitter დრამა. ვიზა აგრძელებს სტეიბლკოინების მიმართულების განვითარებას. გადახდების გიგანტმა გამოაცხადა, რომ 4 ახალ სტეიბლკოინს დაამატებს. ვიზაზე უკვე ხელმისაწვდომია USDC, EURC, PYUSD და ამ მიმართულებით 2020 წლიდან უკვე 140 მილიარდზე მეტი გადაიწყები განხორციელდა. ახალი ნაბიჯი ბანკებს მისცემს შესაძლებლობას თავად გამოუშვან საკუთარი სტეიბლკოინები ვიზას პლატფორმაზე. მოკლედ კრიპტო არ დგას ერთ ადგილზე. ეს იყო Bitanica Short. გამოიწერეთ ჩვენი პეიჯი, რომ არ გამორჩეს თავარი მოკლედ.